ბატონო, მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებლებს. დღეს ჩვენ განათლების საკითხებზე ვისაუბრეთ, მაგრამ განათლება ყველაფერთან არის დაკავშირებული, მათ შორის კინოხელოვნებასთან და ნებისმიერ საკითხთან, რომელიც საერთოდ ჩვენ საზოგადოებას ეხება. დღეს ჩვენი სტუმარი არის ცნობილი მსახიობი ბატონი ზურაბ ცინცქელაძე. იგი არა მარტო ბრწყინვალე მსახიობი, არის ბრწყინვალე ადამიანი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსახიობი ვიცით სამზუხარო და ადამიანობაში ხშირ შემთხვევაში იჭრება ხოლმე, მაგრამ შენ ხარ გამონაკლისი ჩემი ურთიერთობიდან გამომდინარე და მე მგონი რომ იყო კარგი ადამიანი, ეს განსაკუთრებული ნიჭი არის და სწორედ ამიტომაც არის ხოლმე რომ დადებით როლებში გიწვევენ, მაგრამ რაღაც ამ ბოლო პერიოდში ჩვენი საუბრის შედეგი შთაბეჭდილება დარჩა რომ შენ რაღაც განსაკუთრებულ როლში ღებულობ მონაწილეობას, მე როგორც ვთვითი აზერბაიჯანში არის ძალიან საინტერესო ფილმის გადაღება, იქ მთავარ როლში თამაშობ, ფილმს ეწოდება ძალიან ისეთი საინტერესო სახელი არის ხლამიდიოზი. ეს პრინციპში როგორც ეს არის ბაქტერია, რომელიც უშლის ხელს გამრავლებას ადამიანებს და მე მოგიყვებით ფილმის სამწუხაროდ გამრავლებას ვერ ამუშლეს და ეხლა ბაქტერიები გაგვაკლია ჩვენ რომ ბაქტერიები ჩაგვენაც რომ იმიტომ რომ მამაკაცობა დღეს მე მგონი უკვე ძელ წიგში არის შესატანი და იმედი არის რომ ესე არ მოხდება და შენ აი მამაკაცობის ინსტიტუტის დანერგვაში მე მგონი ძალიან დიდი წვლილი შეგაქვს, რადგანაც თავარ როლს განასახიერებ და ამ შემთხვევაში ფიქრობ რომ აი ქართული სახე მაინც განსაკუთრებით გაბრწყინდება, იმიტომაც იყო ალბათ თქვენზე გაკეთებული არჩევანი, რომ მე როგორც ვიცი, საკმაოდ სერიოზული ფილმი არის, თურქეთის მხარეც მონაწილეობს, უკრაინელები არიან და ძალიან საინტერესოა ის, რომ თვითონ აზერბაიჯანის ინიციატივაც იყო, ხო? და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის, თუმცა ამ თემებს არეხებიან შეგნები თუ შეუგნებლად და არადა ცივილიზაციის წინაშე მე მგონი სერიოზული პრობლემა არის გამრავლებასთან დაკავშირებული. ხლა მთლიანობაში რა ვიღოთ პირიქით საკითხი დგას ისე რომ ჩვენ ძალიან გავმრავლდეთ ადამიანების სახეობა და დედამიწას ვამძიმებთ, მაგრამ ქართველების გარდა ყველა ბრალდება. ხო, ცირერებთან დაკავშირებით პრობლემა არის და ნაირფეროვნება ეს არის ხერხემალი ცივილიზაციის განვითარებაში, მაგრამ ეს არ არის შეძლო 7 მილიარდს გადავაჭარბო და 10 და 12 გავხდეთ, მაშინ დედამიწა ნამდვილად არ გამოკვება ჩვენს მოსახლეობას, მაგრამ აი ესე როგორც არის აზერბაიჯანის სიტყვაზე საქართველო და სომხეთი და ასე შემდეგ, ხო? ცირეროვანი ერების სერიოზული პრობლემებია და ალბათ ნაირფეროვნებასთან მიმართებაში აუცილებელი არის რაღაცნაირად ხელი შეუწყოს ცივილიზაციამ და სხვა შორის ჩემს როგორც ცნობილი არის, ცეცხლ ციკში არის შეტანი ძალიან ბევრი სახეობა გადარჩენის თვალსაზრისით, ხო? წერებზე არის საუბარი, სცენარეებზე და ხა ისეთი ქვეყანა და ესეთი როგორც ქართველები არიან და ასე აზერბაიჯანელი და მცირეებს წარმოადგენთ, ხო? ჩვენ თვითონ საქართველოსიც კი ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ საკითხების დარეგულირება, მაგრამ აქ უფრო მეტი სიღრმე არის ჩადებული ვიდრე გამრავლების ინსტიტუტთან დაკავშირებული პრობლემები და მაინტერესებს ამ პროექტზე მოუყვეთ ჩვენ საზოგადოება, დიდი ხანი არ გამოჩენილ ხარ, სხვა ჩვენს ალბათ მოენატრეთ ჩვენს მაყურებლებს და მაინტერესებს თქვენთან შეხვედრა. მოგესალმებით, ჩემო კარგო. და მინდა გითხრათ, რომ სანამ ფილმის შესახებ დავიწყებდი საუბარს, აზერბაიჯანის შესახებ და საერთოდ აზერბაიჯანელი ადამიანის შესახებ, ბევრი კარგი რამ სმენია მე დადებითი, რომ ისინი არიან სიტყვის ადამიანები, სიტყვის ერთგულები, საქმესთან თუ მასთან საქმეს დაიჭერა, ეს თუ შენ კარგად მოიქცევი, რა საკვირველია ამის შესაბამისად იქცევიან ისინიც და მე დავწმუნდი რომ ეს 100-ია და უფრო მეტიც. ჩემი ახლა თითქმის 2.5-ზე მეტია რა, გახლავართ ბაქოში. მინდა სიხარულით აღნიშნო ის დამოკიდებულება ამლეთ, რაც აზერბაიჯანელ ხალხს, რომელიც ქუჩაშიც კი ან 2.5-ის გამალობაში წადიან, შევხვედრივართ თვით კინემატოგრაფისტებსო თავი დავანებოთ, დამოკიდებულება ქართველისადმი. მეტყვით შენ არ გიცნობე როგორც სახიო, საქართველოსი სასაკურველია, როგორც სახიოსა. უცნობის თავი იყო, რომ მე ვარ ქართველი. ამ ფილმში მე მინდა გითხრათ, რომ კიდე დამატებითი ინფორმაცია, რომ ორ როლს განასახიერებ, ერთ-ერთი ისტორიული სახეა, და ეს არის ანთროპადი, ასე ქვია, რომელიც არის ებრაელი აზერბაიჯანელი საზოგადოება რო შექმნა და სახელმწიფო იმის მამამთავარი ატრობატი. როგორც აღმოჩენებს. ხო, როგორც და უფრო მეტი ცენტრი აღმოჩენებს და სახელმწიფო შექმნა. აღმოჩენებს ცუდი სახელმწიფო და ხვდება რა სახელმწიფო. არა, იყო მაგრამ ატრობატმა შექმნა ეს ქვეყანა
და ეს ფორმებია სვანაირი რაღაცა დამოკიდებულებითი ფორმებია უფრო თანამედროვე ფორმებია რომ ადვილად დასახმელი იყოს მაგრამ ერთი არის სერიოზული ის რომ ამ როლის თამაში მე მხოდა წილა და როცა ამას გებულობენ კიდე ერთი ათად მათი ინტერესი ის კი არა რომ რატო აზერბაიჯანელი არაკეთებს ამ როლს და არა ქართველი უფრო მეტად გაიხარეს რომ ეს ამას ასახიერებს ქართველი. ქართველისათვის დამოკიდებულება ნებისმიერ მაღაზიაში შედიხარ სუპერმარკეტში. თუ როგორც კი მისალმების თანავე როგორ გრძნობენ არ ვიცი რომ შენ ხარ ქართველი. და დამოკიდებულებიდან ჩანს ნებისმიერი დამოკიდებულებიდან სუპერმარკეტში წყალი ავიღე და არ არის საჭირო. სუპერმარკეტში წარმოგიდგენია რომ ფული არ გადაახტევინო იმით რომ უნდა დადო ჯიბი. ხო. იმიტომ რომ ხო, ხადია. ესე იგი დამოკიდებულება ჩანს. ეხლა ფილმის შესახებ მინდა გითხრა რომ ძალიან საინტერესო თემაა. ერთი შეხედვით. ხო. სოფლიოში უამრავი რაოდენობის სასმელი გამოდის. ზოგ ქვეყნებს ამა თუ იმ სასმელზე რაღაცა მონოპოლია აქვს და იმ ქვეყანაში იმას ვერ შეიტანა, ქვეყანაში იმას ვერ შეიტან. უამრავი ენერგიის მომატებელი და რა ვიცი რა თქმა უნდა სასმელი გამოდის და ერთ-ერთი სახეობა ჩემი გმირი არის მეწარმე მილიარდერი ესე იგი და მსოფლიოში უშვებს წყალს რომელსაც სახელს არ ვიტყვი ახლა მთხოვეს რომ რაღაცა ფარგლებში უნდა თქვა ეს ინტერვიუს ხო ხო და უშვებს ამ წყალს მთელ მსოფლიოში რომელშიც ურევია ეს ბაქტერია და ეს წყალი იმისთვის არის რომ არ გამრავლდეს კაცობრიობა. უნარი ეკარგება, ისეთი ბაქტერია აქვს, რომ წყალის მიმღები უკვე ბაქტერიის გარეშე ჩვენსაუბრობთ, ეს ბაქტერიის გარეშე. ხო და ესე იგი ყველანაირი საშუალებით ცდილობენ, რომ კაცობრიობა, როგორც ჩანს, როგორც ბძანეთ, თქვენ რო 7 მილიარდს გადა ბევრია და დამძიმდება მიწა. მიწა ადამიანებით არ მძიმდება, მიწა ცოდვებით მძიმდება. შეიძლება 10 კაცი იყოს და ისეთი ცოდვა ჩაიდინოს, რომ იმ ცოდვის სიმძიმის გამოს დაიღუპოს დედამიწა და ჩავარდეს და იქ არის. რამდენი მაგალითი და არა ადამიანების სიმრავლე. ადამიანთა სიმრავლე ღმერთის ნება და ასე რომ ის სიმსუბუქე თუ ადამიანი მოიქცევა ისე როგორც უფლის ნება იქნება, რასაკვირველია დედამიწას არ გაუჭირდება. დედამიწას უჭირს დამდენი გაჭირება და ჭირი, იმიტომ გვაქვს რომ სასჯელია, ამას ვერ ვხედავთ ჩვენ. ამაშია საქმე. ერთი ეპიზოდიც კი ამ ფილმში რომ ერთ-ერთ სად არის ყიდება რომელ ქვეყანაში არის ისეთი ქვეყანა მოახსენებენ ახლა ჩემს გმირს რომ არა ერთ-ერთ ქვეყანა არის ქვეყანა არ არისო ერთ ადგილას არის ყიდებაო იქ მაღაზიაც კი არ არის პატარა სოფლის მაგვარიაო და სამი მოსახლეაო მოკლედ ამ ინფორმაციის მომტანს გახსოვთ აღმოსავლეთის ქვეყნებში რომ თავს მოკვეთენ ცუდი ამბის მომტანს აი ასეთი დამოკიდებულებით ის ისჯება თუ რატო იქ სამი ცროა სამი კაციც რო ცხოვრობს სადღაც დედამიწის კონცულში რატო არ შევიდა ის წყალი და რატო არ დალია ამაზე უნდა ვიმუშაოთ და დამაფიქრებელია ეხლა ჩვენ რო შევიდეთ რომ მოვდივარ იმის შემდეგ ჰამლეთ ბატონო შევდივარ სუპერმარკეტში და უამრავი რაოდენობით ნაირ-ნაირი სასმელებია ყოტკბილი მძარე მჟავე ახალ-ახალი გამოდის ეჭვის თვალით უყურებ წყალი ამას დაარქვა ქართულად ქვია წყალი ყველაფერს სიკეთეს რაც ღმერთი გვაძლევს თუნდაც ადამიანი ადამიანს გაუკეთებს წყალობა ქვია დალოცვილო ამისთანა დასალევი ღმერთმა გვაჩუქა მithumetes ქართველებს რატო უნდა ვესტრაფოდეთ სხვადასხვა სასმელებისა და სხვადასხვა ენერგიის მომატებლების მას მithumetes ეხლა მედიცინა იქეთკენ წავიდა რომ ხოლო წყალისვით ეს არის საუკეთესო წამალიო დილით უზმოზე საღამოს მოკშივდებათ შიმშილი წყლით მოიკალით და ეს ცოდნაც სიცოცხლეზე დაპარაკოთ ცოდნაზე სიცოცხლეს ის განზარმოი ეს ცოდნაც და ლოშმწილო ამ ფილმის შემდეგ ძვირფასო მაყურებლებო თქვენ წლის ბოლოს ალბათ მომავალი წლის დასაწყისში ნახავთ და აი გაიხსენებთ ამ ინტერვიუს და მიხვდებით რომ ამ მიმართებით უნდა ვიფიქროთ ჩვენ უფრო დაფიქრება გვმართებს ნებისმიერ შემოთავაზებაზე ადამიანის შემოთავაზებაზე რაც არ უნდა კეთილი რასაკვირველი რაც არ უნდა კარგი იყოს
და კარგად მოგვეჩვენოს ეს ნებისმიერი შემოთავაზება ტექნიკა იქნება ტელევიზია იქნება თუ სხვა და სხვა დაუფიქრდეთ ჩვენ ისეთი რამეები გაგვაჩნია რაც უფალთან გვაახლოვებს ცოდნას განათლებას თემას ეხება განათლება ხო ციგნობრობა არ არის იმაში წმინდა წიგში ხო წერია ვაი თქვენ და ციგნობარნო და ფარისეველნო ორგულნო განათლება არის სულში ნათელის დამკვიდრება და არა ციგნობრობა. ქართულა ძალიან კარგად თარეს. განათლება, ესე განათდა. განათლდა, განათებას ნიშნავს, ნათელს ნიშნავს, ნათელის მოფენას ნიშნავს. საერთოდ სინათლე შემოდის არა მარტო ცოდნის, არამედ გამოცდილებით, ხო? თუ ესე იგი სიბრძნე გაქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი გამოცდილება, ანუ სიბრძნე გამოცდილებით არის. გამოცდილებით არის, იმიტომ რომ ამას ვერ ისწავლი, სიბრძნეს ვერ ისწავლი, ხო? რასაკვირველია და გავაგრძელებ, რომ აზერბაიჯანელი ხალხის დამოკიდებულება ქართველებისადმი აი ხაზგასასმელია ნამდვილად რა. ხაზგასასმელია და სწორედაც ჩვენ დასაწყისში სანამ გადაცემას დავიწყებდით, რომ ეს ერთიანი სივრცე ჩვენი რუკას რო დახედავ, ხო? ერთად უნდა ვიყოთ, ისე როგორც აზერბაიჯანელი კეთილმოსურნე ფიქრობს. ჩვენ იმდენად დადებითად ვერ ვფიქრობთ როგორც ისინი. ჩვენ მიუბაძოთ უნდა მათ, ჩვენ და მის სიყვარულში. ჩვენ და მის სიყვარულში რომ მიუბაძავთ ამლეთ ეს გამოდის რომ ჩვენც ისევე შევიყვარებთ როგორც მათ უყვარდათ და მაშინ იბადება საქმეც ქმია და ასე როცა არის ორფარები დამოკიდებული აბსოლუტურად გეთახვებით ხო ჩვენ მე მქონდა საშუალება აზერბაიჯანში მეცხოვრა რამდენიმე წელი მითუმეტეს ესე იგი მე მიდას გავგნებული ვიყავი რომ შევდეოდით რაღაცე გვექცეოდნენ აი რაღაც განსაკუთრა აი გირჩევთ რომ ეს მიერთვათ აი რაღაცნაირი დიდი სიტყვა და სიყვარული ყო მე გავგნებული დავრჩი რა აი ამ ურთიერთობიდან გამომდინარედან სხვა შორის ეს გამომდინარე არის აი ჩვენი თვისებებიდანაც ეს არ არის მარტო ცალხრევი ეს არის ცალხრევი ურთიერთობა იქიდან გამომდინარე რომ კავკასიის ცენტრი ვართ არა გეოგრაფიულად ქართველები ქართველობაში მეგულისხმობ ქართულ კულტურას იმიტომ რომ აქ საუბარი არ არის გენეტიკურ ამოკიდებულებაზე იმიტომ რომ ახლა 21 საუკუნეში ქართველი ყო ერთობას ნიშნავს ერთობა კი ქართველობა ხო გეთახვა ერთობა და ეს არის კრებიტი სახელი და ეს არის კულტურა და ამ კულტურის ხერხემალი იყო კაცთმოყვარეობა თუმცა მარტო განსაკუთრებული პატივისცემა ჩვენ და შუმერებს გაგვაჩინა ესეთი ფორმულა სხვა შორის საინტერესო არის სხვაგან არსა და გვხდება ჩვენ კარგად იცნობთ საერთოდ ძველი ქართული კულტურის ისტორიას რომ სტომარი ღვთის არის ხო ესე იგი ჩვენ ხდება და შუმერების იმაში არის თუ ისე გამოკვეთილი რა ეს როდესაც გაშეფრეს ხო და მართლაც ეგა ის სტომართ მოყარება კაც მოყარება იგივე შემრიგებლობა ასე ვთქვათ ხო ტოლერანტობას რო უძახით ჩვენ და აი ეს ყველაფერი აი თუნდაც მომრიგებლობაც ვიტყოდი იმიტომ რომ გაგების ფენომენი ქართულ გენში ძალიან კარგად არის ამ ერთხოდე ჩასახული იმ თვას არის რომ გაგების დიაპაზონი ეს არის ნიჭი ეს არ არის მარტო კულტურა ეს არ არის ქრისტიანული დაუშვათ ურთიერთობიდან გამომდინარე ეს არის რაღაცა სხვა იმიტომ რომ გაგები და თქვენ ახლა წარმოდებული მსახიობი ზანდები და კარგად მოგეხსენებათ რომ გაგება ეს გარდასახოსთან არის დაკავშირებული თუ რამე არ განგიცდია შენ ხო ახლა მაგალითად შექსპირის ის რომ ავიღოთ აი ჰამლეტი ამას ჩათვეუნებ თავიდან წაიკითხო ფაქტო შეიძლება დაიკითხო და წავიკითხო ხო და აი თუნდაც შეიძლებოდა რომ შექსპირს დაუშავთ ოტელოს ეჭვიანობა არ განეცადა და შეექმნა ესე იგი რას ნიშნავს ეჭვიანობის ნიადაგზე შენ საყოველ ადამიანს ფიზიკურად ფობ ხო ეს ნიშნავს იმას რომ მან ეს განეცადა მან რა თქმა უნდა სიცოცხლეში ვერ განახორციელა მაგრამ ნაწარმოებში განახორციელა ხო ეხლა მე რატომ ამბობ თქვენ შეგვიძლიათ რომ შეყვარებული არ იყო და შეყვარებულს როლი თამაშობ თუ პატარა ჩანასახი არ არის დამაჯერებელი არ იქნება არ იქნება ხო და აი სწორედ აი ეს ქართველობას აი ამ კულტურას გააჩნია იმ ურთიერთობის იმიტომაც ავარ ჩვენ აი ეს კავკასიელები და სხვა შორის არავინ არ თაკილობს ქართველებთან ურთიერთობას და აი თვითონ ეს ჩვენი წარმოჩენა კი არის მათი წარმოჩენა არის ეხლა ჩვენ რო პატრიქსები ამლეთ საწუხარი არის უკაცრავად მაპატიე რომ დღითი დღე ყოველ დღე ხედავთ რომ ამის წინააღმდეგ ვიღაცა უხილავი მტერი იბრძვის რომ ჩვენ არ ვიყოთ ისეთები როგორიც ვართ. ეს ბაცელები ხომ არ არის, ეს ბაცელები ხო არის? აი ეს ბაკლამიდიოზის ეს არის სიმბოლურია. რაღაცა სხვა რო ღებულობთ ისეთს რომ ჩვენ არ ვიყოთ ისეთები როგორიც ვართ. ჩვენთან ძალიან ახლა ესეთი ბაქტერია არის რომ სიტყვა ხო ღმერთის სახელია. სიტყვის პატრონობა უდიდეს მორწმუნეობას ნიშნავს. ესე იგი მორწმუნეობა სიტყვის პატრონობა. უმეტეს შემთხვევაში ჩვენთან ეს დაკარგულია ადამიანო.
დაკარგულია სიტყვის პატრონობა და ჩვენ ვამბობთ რომ ვართო ასეთი მორწმუნენი ჩვენ ესეთი და სიტყვას პატივს არ ავცემ ღმერთის სახელს ღმერთს თაყვანს არ ვცემთ რო ვიტყვით ჯერ თუმანდამაინც სავარჯიშოც არის ეს რაღაცა ვცადოთ რომ აი თქვენ შვილი შვილს რაღაცას რო ეტყვით დაფიქრდით რასაც ეუნებთ კი ჩამოვალ მოგიტან გიყიდი ნუ აბრახულებთ ესეთ სიტყვებს თუ რამე რო ვიზრდებით ეს გადადის ნების მიერ ორშაბათს სამშაბათს ხუთშაბათს მოგიტან საერთოდ ეს შეფასების ერთ-ერთი ფორმულა იყო სიტყვის კაცი ვაჟკაცობას თვითონ შეიძლება ის არ ყოფილიყო კარგი მოფარიკავე სიტყვაზე კაი გამთხმელი რაღაც მაგრამ სიტყვის კაცი და ვაჟკაცობლეცი გურჯი ტოლია სიტყვის კაცის ხო ეგარი გესმის გურჯობა მაგას ნიშნავს ვაჟკაცობას სულიერების უმაღლეს დონეს ხრამად მორწმუნეს. გურჯი არის სიტყვის კაცი. მოდი ამ გავშიფროთ სიტყვის კაცი რას ნიშნავს. აი გავშიფროთ. რატომ არის ვაჟკაცობის განსაზღვრა? აი სწორედაც რომ შენ სიტყვის პატრონი თუ არა ხარ, რისი პატრონი ხარ მაშინ? იგი აქ თავი რა არის? თავი არის წამოსული გასაგებია. ხო, თავი რა არის? ხო მე როგორ გავიგე? ხო თავი არის სიტყვას რომ იტყვი და შენ სიტყვის კაცხა შენ გენდობია და დობა არის ხიდი ადამიანებს შორის. იგი დობის ერთ-ერთი აუცილებელი აი შემადგენელი ნაწილია და უმთავრესია და ხერხემალი რომ შენ სიტყვის კაცი ხარ, ესე იგი შენ არ იტყვი ისეც რომ ვერ შეასრულო, ხო? და როდესაც მან იცის რომ შენ ასეთი პიროვნება ხარ, ის შენ გენდობა და ნებისმიერი საქმიანობა, ნებისმიერი მეგობრობა, სიყვარულს კი დობაზე არის. საქმე რა გაშენაღმართ. აი გაშიფრო ეგ არის. სანდო თუ არა ხარ, ვერ არა საქმეს. აი ხლა შეიძლება თამბობენ რომ ეს როგორ რაღაცა სიკეთეს გააკეთებ, რომელიც უკვე მატერიალდება რამდენჯერ გაგიგიათ, ხო? ეს და ვიღაცა მეგობარი გეუნება, ხველი გულშემატკივარი. ეს როგორ მოგივიდა? მე მეუბნება, რომ ეს სიკეთის გაკეთება როგორ მოგივიდაო, ამლეთ. უკვირს რომ მე როგორ გავაკეთე სიკეთე. კი, მაგრამ შენ ხო მსგავსი საქციელი ჩაიდინე და მოგატყუეს. მაგრამ მე ამითი ვამაყობ, რომ მე შემიძლია დღესაც შემოვიდეს ვინმე და განზრახვა მე მაინც ვენდობი მას. ისე მოდი მაგ საკითხზე თქვენის თებართვით ვიკამათოთ, შეიძლება? ვიკამათოთ. ეგლა რა არის? აკეთებს სამი ტიპის ადამიანები, ჩემი შეხედულებიდან გამომდინარე. ერთი ნაწილი ეგოისტები და ეგოიზმი საერთოდ აგრესიის საფუძველზე აღმოცენდა და რო არა ეგოიზმი და აგრესია საერთოდ ცივილიზაციას გაუჭირდებოდა თქვენდე მოსვლა, თუმცა ეს კარგია ცუდი ამაზე მერე გავისაუბრებთ და მეორე არის ალტრუიზმი. ეგოიზმის მოწე ალტრუიზმი. ალტრუიზმი არის სიყვარულის ფორმულა. არსებობა სხვისთვის. ქართულად ალტრუიზმი არის? ხო, ლათინური სიტყვაა და შენ რო არსებობ მხოლოდ სხვისთვის. ესე იგი, რასაცა გასცემ შენია, არ უფრო უკეთესად გეტყვი. ვეფხისტყაოსანში. მას რა ვარგო, კმარის ესე ჩემად დავლად. შენ რასაც გარგებ, ჩემი დოვლათი ეს არის. გესმის ალტრუიზმის უმაღლესი გამოვლენები? რუსთველი რასაც ქართულად ფრთხინვალე ჩააჯინა, მთმედა შოთა რუსთველი გენიოსი იყო და არ გაუჭირდებოდა, ხო? აქედან გამომდინარე, თვითონ აი ეს დამოკიდებულება ადამიანში გენეტიკურიც არის. ერთი ადამიანი არის გამცემი, ესე იგი რა არის? ესე იგი რასაც გასცემ შენი, ესე იგი აქ საუბარი არ არის მარტო რაღაც ფულის გაცემაზე. ფულის გაცემაშიც მაგრები ვარ თუ გვაქვს და თუ არ გვაქვს, მერე წაგლეჯვაშიც მაგრები ვარ, ხო? არა, თუ გვაქვს, უფრო გაცემა გვიყვარს ხოლმე, წაგრძო აღარ გვიყვარს. აქედან გამომდინარე, ლაპარაკი არის სულის თვისებებზე, სიყვარულზე, სითბოზე, რასაც გასაგებია, გენეტიკურია. რაც არა ხო, დაკარგულია. ეხლა მეორე, შემგროვებლობის ინსტინქტი. ნუ ეს ცხოველურის არის, აწმესი უნდა შეაგრო, ეხლა დათვები ისენი, ესენი. განსაკუთრებით ეს გამოიხატება ხოლმე მთის ხალხში, იქიდან გამომდინარე, რომ გამოზამთრება უნდა, ხო, რომ გამოიზამთრო რამისთვის, მათუნა დოვლათი დააგრო უნდა ისრომო რაღაცა, იმიტომ რომ წინ რაღაცა 7-6 თვე და მაგრამ არსებობს შუაში მყოფი ადამიანები, რომლებშიც პრინციპში გამოკვეთილი არ არის არც ალტრუიზმი და არც ეგოიზმი. ჩამეგეთ? და ისინი უკვე ამ გარემოდან გამომდინარე უკვე იცვლიან ფერს, ესე კამელეონებივით არიან. თუ და უკვე არც თავისთვის არიან და არც თავისთვის. ქართული არიან დაზეგეთ. ეს კაცი არც თავისთვის და არც თავისთვის. ხო და ამიტომ მე თქვენ როცა საუბრობთ ამ სიკეთეზე, ხო? სიკეთე სხვა შორის წამგებიანი არის სამწუხაროდ დღესდღეობით, როგორც ეკონომიკურად, ფინანსურად, ასევე მორალურადაც, მაგრამ იმდენად დიდ კომფორტს გიქმნის, იმიტომ რომ ერთადერთი თვისება არის. როდესაც შენ ადამიან
სეკეთეს უკეთებ, იმასაც შეაუნებ და შენს ქსეამუნებს. იმაზე არანაკლებად ქსეამუნებს. იმ წამში, მაგრამ ის უკვე მთელი გიხდება. ეს გასაკითხი არ ეგმერე, მაგრამ იმ მომენტში იმ წამში, ყველაფერი იმ წამით განისაზრდება, ხვალე იქნება არ უნდა და როცა სიგარეტის უკეთებ, სხვა შორის თუ სადისტი არ არის ადამიანი, იმასაც არ შეამუნებს და იმას ხო ვისაც უკეთებ, იმას ხო საერთოდ არ შეამუნებს. აი ეს ორი ის რომ დავა თერთმეტს ვარ, უკვე თვითონ კარდახო. გარჯობია, შენს გესია. კამათის ფორმატში ვარ. არის მე მინა ვიცი ადამიანები რომ ის შევაშინებული გაუხეთქე ასე უქენ ისე უსხენიო და ძალიან სიამოვნებით და ნეტარებით ყვებიან ამას. კი, მაგრამ ეს უკვე ცოტა გადახრა არის. ჩვენ ხომ ამაზე თქვი და მე ვიძახი, როდესაც აი ადამიანი სკერცი არის, არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც აი გინდა ადამიანი გადააგდო. შენ მაგაში სამწუხაროდ ბევრზე გადაუგდე ხარ, იმიტომ რომ შენ ალტრუიზმთან ახარ დაკავშირებული გენეზე და ძალიან ქცევა ის, მაგრამ ერთი არის რომ აი ადამიანი, როდესაც აი იცის, რომ თუ უკეთებს მეორეს, გამომდინარე კი რომ თვითონ რაღაც იკეთეს შეიძლება. ხო, მაინც აწუხებ თუ სინდისი ყოველსა ხოდი შეფარს. სინდისი ყოველსა აქვს და აი სინდისი არის თორე თალვად ეს ღმერთის ანთელი, რომელიც ადამიანში არასოდეს არ ქრება და თუ ჩაქრება, ის არ დაბოდებულ ალბათ. ხო, და აი ამასთან დაკავშირებით ალბათ აი ქართველებს სხვა შორის აი ბოლო პერიოდში რაღაც სინდისთან დამოკიდებულება ცოტა პრობლემა გვისია. ყოველში არის ეს სინდისი, მაგრამ რატომღაც გვინდა რომ არ შევამჩნევ და არ გავაღვივოთ ასე თქვა. ზოგან ძინავს, ზოგან ნახევრად ფიზლობს. ხო, და ისეთ ეს ფილმი ალბათ სხვა შორის მე ძალიან დამაინტერესებს, როცა შინაარს ხვებოდ, მე აქვს ახლა გაქვთ უფლება თქვენ არა რაღაც გარკვეულ კომერციულ საიდუმლოებაც არის, მაგრამ ის რასაც თქვენ საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ აი გამრავლებას ებრძვიან, ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არის სხვა შორის ასეთი პროექტებიც, არ არის დამალული ეს პროექტები, ამას ქვია ყველა ფორმით ნამდვილად მოდა კალექსოთ წელი უნდა უჩანდეს, ხო, ერთ მნიშვნელოვნად იმის საწინააღმდეგოდ მიმართულია. ნებისმიერ მოდით ღამის თევებით ამ კომპიუტერთან ერთობით სიგარეტებით ათასწლეული რაღაცებით აკეთკენ არის ეს და კიდე ის მითი იმის პოპულარიზაციით რო კაცი კაცთან კალი კალთან ეს გამოიწვევს ეს სხვა შორის შოპენგავერმას ამოწეს საკეთხა მასზე მისაუბრეა და თუ გინდათო მიმართავს ფედაბერ ცივილიზაციას გადავწყვიტოთ ყველა პრობლემაო მოდი შევთანხმდეთო და გამრავლებაზე ვარ ვთქვა და 100 წელიწადში ყველა პრობლემა გადაწყვეტილი იქნება 100 წელიწადში ხო რატო არ შეთან ვაი და ვიღაცა დარჩა შენი არ იყოს ის სამი კაცი აა ამიტომ 100 წელი გაიტოვა ჩვენი ასე ვიღაცამ შეიძლება გაგვეპაროს ხო მართალია ხო და ის ხალხი ეს გამოძახელი ეს ხალხი ისტორიული მნიშვნელობის არის და ამაზე ის თვარწები კალიგულა უცნებობდა ნეტავიო ერთი თავი კონდეს რომსო წავაჭრიდე თავ და დავისვენებდი ხორცდები მაგან თქო კალიგულა ხო და ეს უცნება არის საერთოდ ამ ავტოფორი გაგების ადამიანებისათვის რომ კაცობრიობას თავი წააცალოს და მარტო თვითონ დარჩეს აი არის ასეთი ავტოფორი ხო ავტოფორი ცხადია ავტოფორია თუმცა სამწუხაროდ ეს ავტოფორები დიქტატორებად გვევლინებიან და ჩვენც უახლოეს პერიოდში გვინახია როგორ მე ავადდებიან ჩემი საზრით საერთოდ დიქტატორს მონები ქმნიან. ესე დიქტატორი კი არ ქნის, მონები ქმნიან დიქტატორს. ეგ განცდა აქვს უკვე და ელოდებიან და ზუსტად აი იმ პერიოდში გამოჩნდება დიქტატორი და მოთხოვნელება არის რომ დიქტატორი თვითონ შექმნან, თორე თუ მოსახლეობას არ უნდა იქ დიქტატორს ვერ შექმნე. რა იგი ავიღოთ ფაშიზმი, ავიღოთ ის, ავიღოთ უნდა საბჭოთა კავშირის პერიოდი, უნდა ლენინიზმი რაღაცები, რომ მოსახლეობას ქონია შინაგანი რაღაცა, აი ესეთი მოთხოვნელება და ასევე სიკეთიდან გამომდინარე. ვიდრე ქრისტე მოევლინებოდა თქვენ და ძალიან მორწმუნენი რომლებიც უფლის დიქტატურას მოითხოვენ. კი. საჭიროა ეხლა წარღონა. ეს ხო დიქტატურაა, ხო? კი, ეთახო. მერტის დიქტატურა, დიქტატურა, დიქტატურაა, ანუ მერტის იყოს და გინდა. არა, სიყვარულის დიქტატურა სასიამოვნოა. სიყვარულის დიქტატურა კარგი. არა, შენ თანახმა არა ხარო სიყვარულის დიქტატურაზე? ამიტომ სიყვარულზე შევთანხმდე, სადაც სიამოვნება და სიკეთეა, იმ დიქტატურას ჩვენ მივიღოთ ქართველები და ალბათ იმიტომაც ჩვენ პატივს რომ ტრადიციულად ახსოვთ, რომ ჩვენ ძალიან კარგი ადამიანები ვიყავით და ვერ წარმოუდგენიათ, რომ ცუდები გავხდეთ. თორე აბა რატომ გცემდნენ პატივს? თუ ესე იგი მათ ეკნება ცეცი წარმოდგენა რომ ჩვენ ერთმანეთს მიმართ აი ასე დამოკიდებულებას ვავლენთ რომ ესე იგი მთრული განწყობები არის, უნდობლობის სინდრომი არის, მაგრამ ეს ყველაფერი ცოდა, რა თქმა უნდა პატივს აღარ გვცემდნენ. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის რომ სახე შევინარჩუნოთ ისტორიულად, რაც ჩვენ ღმერთმა მოგვანიჭა. კავკასიის გული ვართ ფიზიკურად და სული და კულტურა ვართ სულიერად, ხო და ეს ალბათ ეს მნიშვნელობა ჩვენის ბევრად უფრო ჩვენ პირველ რიგში ჩვენ უნდა შევიგნოთ
ისე რომ ამასიდან ზუგდიდში გახლდით ხო და საზოგადოება იყო ცხადია მე ადგილობრივები პირველ რიგში თქვენ უნდა შეიგნოთ იმ ენის და იმ ფუძის სიდიადე რაც თქვენთან არის დამარხული მერე მომხოვებს კი 13 დამწერლობის ერთ-ერთი ავტორია ხო რომ შენ ხარ დღესაც მადლობა ღმერთს რომ იმენაზე რომელსაც ჩვენ ლაპარაკობდით აი მითრიდატეს დროიდან და კიდე დიდი ქვეყანა რო ვიყავით და დღესაც საქართველოში ფუძეები რო შემორჩენილია სამეგრელოში არის ეს შემორჩენილი ხო კი ბატონო ეხლა რო აღმოაჩინეთ თურმე 3000 წელზე მეტი და რა თურმე რა ვიყავი უკვე გადავიღე კიდეც და ეს ამბავი ბაქოში ჩავიტანე და ახთოვანებულები არიან სწორედ გადავიდეთ და უბრუნდეთ იმ თემას აზერბაიჯანში რომ მე ჩამოვედი ერთი ორი დღით იქ რო აღმოაჩინეს ბილეთი ამიღეს იქით-აქით ჩამოვედი მივედი იქ გრაკლიანში ის აღმოჩენები გადავიღე სურათები ჩაუტანე და ისინი ამაყობდნენ რომ ჩვენ 3000 წელს ამ სიამაყეს კიდე რაღაც მიზეზი აქვს მე ტელევიზიის გარეთ გეტყვი თუ რისთვის ხდება ეგა მაგის გარდა ჩვენ არის ჩვენი მეზობელიერი რომელიც ამბობს რომ მათ შეგვიქნა ამბანი და ჩვენმა ამ აღმოჩენამ იმათ რომ ჩვენ მეზობლებს რომ პასუხი გასცა და თავსათეყი გაუჩინა კიდე აი ესეც იყო ეს მომენტიც იყო აზერბაიჯანიდან და ეს რო ჩავიტანო სან 2700 წლის წინანდელი წარწერა რო ღმერთის საგალობელია ტაძარი იქოპილა და იმენაზე წერდნენ რა ენაზე ჩვენ დღეს ვსაუბრობთ წარმოგიდგენიათ სად არის სოფლიოში ეგეთი ერი არ არის ეგვიპტე იყო ბერძნები საბერძნეთში გახდი ამა ის ძველი ბერძნული ქვია რომელსაც განსაკუთრებით ათმა კაცმა თუ იცის და ჩვენ იმენაზე ვსაუბრობთ 5000 წლის წინ ვსაუბრობდით და ამ ენის ფუძის ნარჩენები არის სამეგრელოში ლაზიკაში მიხვდით და ყველანაირად ვცდილობთ რომ დავცინოთ იმათ და დავავიწყოთ ეს ენა ისეთ ვანის დალოცვილო შენახულია ესა და აქ მივიახლოთ და წარმოვაჩინოთ დალოცვილო ეს ამბავი მაგის გარდა მანისაც ვცეთ პატევი ხომ ფაქტურად აღმოჩნდა რომ საქართველოს არის ის ტერიტორია სადაც იწყება გაადამიანება ანუ ადამიანის წარმოშობის ერთ-ერთი მთავარი შტო იყო კავკასია ეს კავკასია აზერბაიჯანელებისაც არის ჩვენიც არის და ყველაზე ის კავკასიაში ცხოვრობდა აი სწორი შენიშვნა იყო რომ ეს რა თქმა უნდა ჩვენ ერთი ორი მეზობელი ყავს აზერბაიჯანელი და სომეხი მეზობლები. სომეხი ცდილობს რომ რაც კარგი იქნება ჩემიაო ამბობს. ხო, მაგრამ კონკურენცია აზერბაიჯანელი ამბობს თუ კარგია ეს ქართველიაო. ხო. მიხდი ნუ ეხა იქ კონკურენცია ის არის, იმიტომ რომ მართლაც ეხლა უძველესი ერია სომხები და ამაში ჩვენ არაფერს ცალკე, მაგრამ აღმოჩნდა რომ ჩვენა ვართ ბევრად უფრო ძველი ერი და მე მგონი მათ უნდა გაუხარდათ. ტრანსპორტი ეხლა რო აღმოჩნდეს სადმე რომ ისაა ძვირი ისე შეიძლება მათ აღმოაჩინონ რომ მე უნდა მეწყინოს რამე თუ ვერ რატო აქტებს ჯერ ეგეთ კავკასიელები ვართ ხო ესე ღმერთმა ინება რომ აი ქეთში ამ არეალში ამ არეალში ვიყვე და არა კავკასიელი სომეხი არ არის ერმენი კავკასიელი არ არის აბა ეხლა ამ თემაზე რაღაც ისე ვამბობ ნუ მე ერმენი სხვა ისე ამერკავკასიაში შემავალი ის არის ესეთი სწავლებაც კი არის ამასთანაც YouTube-ზე იყო რომ საერთოდ თავიდან სამყარო დასახლდა არმენოიდებითო ხო ასეთი სწავლებაც არის და რომელიც ძალიან ახალგაზრდები ამას აი აიტაცეს და ნუ ნახე ესე ანდროიდები ვიცი ანდროიდები ხო და იქ რუსი ისეულება პოლიციელი ცოტა ხუმრობის იმასაც გადახო შეიძლება რა. აი ესე იგი ჰუმანოიდებიც მაკედონი არიო და ის უდასტურებს ხო? ხო და მაგი გითხარი ანდროიდები და ჰუმანოიდები. ეხლა მოკლედ ესეთი ამბები არის. ხუმრობა იქით იყოს რომ ძალიან სერიოზულ ფინს უნდა ველოდოთ და მე ჩემ კარიერა შეიძლება დავარქვათ სამსახიობო, ხო? ეს თვლი რომ ძალიან საინტერესო სახეა. იმიტომ რომ იმდენი ფერია შეგნით. ტრაგიკული, კომიკური ძალიან სერიოზული, ბრძნული, სულელური, ყველაფერი არის ერთად გაერთიანებული. რატო ამარჩიეს და საიდან მოიფიქრეს იმათმა ესა? მე თანდათან ვგრძნობ, რომ ძალიან საინტერესო ხდები მათთვის. ჰამლეტ, ფილმი უკვე დამთავრებული უნდა იყოს. ფილმის სვლელობის გადაღების დროსაც კიდე რაღაცებს შენ პრინციპში წარმოადგენ უარყოფით გმირს. უარყოფითი გმირი ვარ, რომელიც უშვებს ამ წყალს, რომელიც ცხადია. მაგრამ თუ ადამიანში სიკეთე არ არის, უარყოფითი როგორ უნდა იყოს?
سیکته آریس آیس آتیسی خدا میتونه ساپیریسپیرو خدا البته داین اخه شش سیکته دا داین ترسه سیکته رو گر گذاهی داد و گر گذاهی تا توی تون گارگنولی ساخته آیس تهتری توالی مگر وقتی ساخت کی چانس رو میوار مگر I was able to get a little bit of a چمس که آنهاشی تصورم تا گیقوار چه میکنه خانه. تا میده گیتخره درتی کارگی آغمو چه نه رمیل زخر مودیو دید. اما شن نگامخسند. دسو آمازو پیکارم. روم از سولو آذربایجانی مسخلهوا. مو خو تصورم چه انتها. حالا این تاوروبیس فردم چریه. ایس کارگیه. کاتوش تو این میخده تو این ایرچیه. درگوری زیگنده. میچون اوچرت خارس ویسات تو این ایرچه. با اما راک نازیم از اپوزیسیا چند گز درگوری ایس شاخباتیستی رو هر گاسپاروی چاسولیده موسکوشی هری روسه بیس تاورو بیس اپوزیسیز لیدری گاسپاروز وینی کیت خبر روسه من رو گریت خوابس میاسو پیکروب میخوادید دازیر بیجان لیریز دموکی دبوله با اما شیرو چانس رو توی روی تاورو با ایماس میشن مرتالیا از کاتس پاتیف سمن ساخت چون سمن پاتیف توی تاول چون میداد کوین کت سمن پاتیف آرچیو شن ایرچیت با اونا میمیس خارج سوار میشه چرا ایرچیو خواهی چون اسم اگستان دکاو شیر بود که گیوز گامو خطا اودا ایتیر امید اوت کارو البات چون از خدانات فرمتی تاند گم آتیر دبادا و پاکتو بریاد ساکارتولوشی آذربایجانی بیست میمارت هم نه اخلاق دلیل بگویم لباس ما البته چیزی آرایش شم خوار و ایدا اوشاد آمیس نیا دغدغه ای کم استرلو با بیست خواهد شد سرلیگی است میمارت باشه شکل بیت که تبودا کار که از جالب سات خوب داد ای کراغه تا چوبی چوبی قول تخته با اخلاق ای چوب ساده خلیگنو با سر تو ایرونه با آرگاچ نیا خوی سیاره‌ای آدمیانی تو باندیتی هم شو باندیتی اگین کارتولیک واس گیروسی واس گین تو هستی نام خدا تو ریلیگیوری ماشین رو گذاشت خوی اصلا لگو ارتفاعی سو چه متر باشی قوت کنم چون روز راه آتی بیار اوت هم جه گوش خوبیه کارتولب شوری ده اخلاق کسل ده بیشان باهی مگر ایک تو داوشه خلیگون راه آتی اما ریلیگیوری کوت خی تو میوکنی پس دانش آوله خواهی چه استیس کسام دانش آوله تی طلبا رو دست چه نسیگی ایست که دبیاس کدایی پان چه مکه اساریس ایرب شوریز دا گانساکوتر ریلیگی شوریز خو پروکاتسیا خودا آره خواهیم میزان میمارتولی پروکاتسیا اسکوئه سریوزول داشتیم اخلاق آذربایجانی باکوشی یک زالیان کارگی سنترال دوری مودانی هست پریال سرکه سویتاری سیر نبس خالقی دا رگایی گسرو اکساخیو ببی ایکاوریات گلوبریوی ترکتی دان اوکراینی دان چون ساکارتولو دانوارتو کارتولی آریتی تو راتو آریتی تو دیارگ واس تاولسو. هاملت باتونو. تله ما کره بیم تو کن ما ایتیستا بهور ما رو هاملت باتونی گاخلاوت. دبوت آتوبیس کاندیداته. چون غیسا اوبریا میشه ساکب ده ارترتی اون تاورسی تما ایکنه باز. رو چمس که قناشی. ما تصوره بیم ما مات ویساریس از زالیا ساینترسو تو خیلی تی میتر آذربایجان بیم. آرگ واس تاولسو. چم که قناشی ما تو اون داد ایت صد نی سینا رومل که قناشی تصور بدن اینی نیوپرو دیدیا کات سبیک نبیان دیدیا دامیانه بی بهم شک منیان تAVIAN تی که قناشی تیسات تا چمی که قناشی تیسات دیدا ارتباط میساین درست که تا پیروت وام با پخوا ای خ خوشم پیروت ات که مت پیروت گاو نبیرو اما سینات ای رام در متوجه سینس خواهیم شد صلابلی جورنالیستیاری سازبایجانی لیدا چون گانو خیلی تاکت خی رو ماس پیوانی چوک ساکاتو دام ساخوره بول جورنالیستی است آد بادا میره ساو برشی استی س تنها داده با میوه آد درب رگا و که توت بد که استاو لب تلویزیت تازبایجانی از کارتول نواخته خو ده گاویسه گاو خرده ده چون قلا نایرات شهسته بیت رو میوه صادو تو رامی اوت خاره چون متکی آره گوک پروبلم است ایس رگورد جورنالیستی مرا پارلمانی تصویری رو گفته بی ایس اوکه کانون دبلوپیز دانه زون داره که آنتر رو یه گایکس نسکاله ده ایستا ولی بوده کارتولی ایسه رگورد شبلیوریه نه
გეთახვები და ამავე დროს მათ ჭირდებათ ჩემის აზრით ერთი როდესაც სკოლა აუცილებლად ეხლა ეს ჩვენ შედარჩეს კანონიკე ავლდებულებს ქართულენაც მაგრამ ეს იმას არის ჩანს რომ ძალით მოვახვიოთ ხო ეხლა მაგალითად შენ რომ აიძულო მე კანონით გინდა თუ არა ისწავლე ინგლისური ენა ხო მე იძულებული ვიქნები ვისწავლო მაგრამ აქ არის ერთი ინგლისური რაშვაში ავლე არა ვერ გამიგე ამ ქვეყანაში არა არა მის ხარამოსა მომსვენ ახლა კანონში გვიწერია ჩვენ რომ ქართულ ენა ეს არის საერთო ენა და ნებისმიერი ვინც ხოლოდა მოქალაქე არის და თქვენ სოფლიოში მიღებული ევროპაში და ყველგან რომ მან უნდა იცოდეს ქართული ენა სიტყვაზე მაგრამ გაუშვა და ადამიანმა ნუ ასაკთან დაკავშირებით არ იცის და რა ვისი ბრალია ჩვენი ბრალია სახელმწიფო ბრალია არის ამიტომ საერთოდ ხელი უნდა შეუწყოთ და ენის სწავლებას მე ასე ვიტყოდი რომ აზერბაიჯანის ქართველები ხო ცხოვრობენ ყველა მიცის აზერბაიჯანული ხო კარგად კი, იცი და ქართულად სამწუხაროდ ვერ ველაპარაკობ და აი მე რამინდა გითხრა რომ წახალისების მექანიზმია, მაგალითად მე მაქვს ასეთი შეხედულება, რომ ვისაც ქართული ენა ეცოდინება იმ დონეზე რომ შეეძლო სურთერთობა წერა და აიშერი, მე წავახალისებდი ეკონომიკურადაც კი. გამიგეთ? მე ესე იგი ეხლა რა ჩვენ უმაღლეს სასწავლებლებში რომ ჩააბარებენ ისინი და ისწავლიან რაღაცა გარკვეული იმიტომ რომ როგორც მთიდან და ეხლა რა ხდება ჯერ ერთი აზერბაიჯანელები მოკლედ მოსაფიქრებელია ხო აზერბაიჯანელები სამწუხარო ძალიან ცოტანი არიან მთავრობაში წარმომადგენლობებში არა და რაოდენობრივად საკუთ ბევრი არიან როგორც ვიცი 900,000-ზე მეტი აზერბაიჯანელი ცხოვრო ჩვენი მოქალაქე არის და რატომ არ უნდა ხავდეთ ფაც წარმომადგენლ რატომ არ უნდა ხავდეთ მინისტრ რაღაც ხარ აი ძალიან ნიჭიერი ხალხიც არის ხო იმიტომ რომ სადაც სიყვარული ეგ ნიჭია ნიჭი თავისთავად ყველა დიდი სიყვარულის ნიჭია ხო ყველა დიდი აქედან გამომდინარე აი როდესაც უკვე ბავშვები ქართულ ენას მეჩვევიან და ისწავლიან ხო უკვე მათ უფრო დიდი ასპარეზი ხდება იგივე რომ საჯარო სამსახურში იყვნენ იგივე რომ მონაწილეობა მიიღონ ქვეყნის მართლობაში ხო და ამიტომ მე ვფიქრობ რომ სახელმწიფო უნდა შეასრულოს ის კონსტიტუციური ვალდებულებები რაც აიღო იმიტომ რომ ქართული ენა მათ ესე გუნდა რა თქმა უნდა აქ ლაპარაკი არის არა იმაზე უნდა გამოიყო დისტანციური სწავლების ფორმები სხვა შორის ენის სწავლება დისტანციური თანამედროვე ფორმების გამოყენებით ძალიან ადვილი არის და მე მაგ საშუალებებს გამოვიყენებ, მაქსიმალურად გავაკეთებ და რაღაც მაგალითსაც მივცემ ძალიან ბევრს რომ რაღაცნაირად ხელი შეუწყო ჩვენ აზერბაიჯანელებს რომ ქართულ ენას უფრო სწრაფად აიღოთ. ესე იგი იწყებთ უკვე ტელევიზია იწყებს. კი, კი, გადაწყვეტილია, მაგრამ რამოდენიმე კვირაში. კი, არ უბრალოდ დაემთხვა რა, მე არის ციცოდე ხო შენ? არის პირველად გაიგე და სხვა შორის ეხლა პირველად გეუბნები ჩვენ შევთანხმდით რომ აზერბაიჯანულ ენაზე იქნება გადაცემები კვირაში ერთხელ სხვადასხვა კულტურის საკითხებს თუ რა ხდებათ თავის ქვეყანაში იცოდნენ ამ ქვეყანაში ხო ხო აქ იქნება ჩვენ მივეცეთ მაგის პირობა ხო აკვამო თავის ქვეყანაა სადაც ხოვრობენ ისა თავის ქვეყანაში ისე რომ პრინციპში აი შენი საუბარი ხო რაღაცაერად აი დაემთხვა ხო შენ ბევრს ეგონოზო ჩვენ მოლაპარაკებული მაგრამ არასოდეს მე თუნდაც მოლაპარაკებული ვიყოთ რა არა არასოდეს ვერ ხა ვინც ვიცნობს იმან იცის მაგრამ არასოდეს მე განსაკუთრებით არ ვემზადები გადაცემის არის მე მიყვარს ექსპრომ რა აზრებით მო აი ერთადერთი ეხლა რაც ქართველებს მოჭარბებული გვაქვს ყველა შურ ჩვენი ეს არის სიტყვის თავისუფლება რომელიც ჰაერით ვრცელდება მაგრამ ჩვენ საიდან დავიწყეთ რომ სიტყვის კაცი უნდა იყოს მართალია სიტყვა ჰაერით ცელდება, მაგრამ სიტყვის კაცობა უკვე სულიდან გამომდინარე. შე რა სიტყვი ფიქრობ, რა სიტყვი, რას არ იტყვი, რა უნდა თქვა და მაშინ სიბძნე საიდანაა? სადაც საჭიროა იქ უნდა თქვა, რო იტყვის უნდა გახსრულდეს და ასე მოდის კაცო. რა თქმა უნდა. ჩვენ მოტალიკინე ხალხად ვიქეცით. სამწუხაროდ, ფარა ნუ აქ უკვე პოლიტიკა. თუნდაც პარლამენტში კაცო, მე ისევ თქვი, ვიგულისხმე ის რასაც ამბობ ის უნდა იგულისხმო და პირდაპირ უნდა გავიგო მე შენ გულისხმობა არ არის სიტყვის კაცობა რას გქვია იგულისხმე და მე მეტყუებ რომ მე ეს ვიგულისხმე ასე იქნება ასე იქნება მეუნები და ვიცი რა არის მე ვიგულისხმე რომ ასე იქნება 8 წლის მერე სხვა შორის სიტყვის კაცობა მაინც კავკასიელების აი ხერხემალი საერთო მნიშვნელი არის რა იმიტომ რომ კავკასიაში მიღებული იყო ის ვაშკაცია სიტყვა მე მომწონს უფრო სიტყვის პატრონობა სიტყვის პატრონობა სიტყვის კაცო ხება სიტყვის პატრონი ხება სიტყვის პატრონია შეიძლება ქალიც იყოს ხო ესე იგი სიტყვის პატრონიც არის და დიქტატორიც არის ხო ხება პატრონი ხო და აი აქედან გამომდინარე აი სწორედ კავკასიელობა აი სწორედ აი სიტყვის პატრონობაც რო ნიშნავს ეს მნიშვნელოვანია იმიტომ რომ შენთან ურთიერთობა იადვილებათ პირში მთქმელი ხარ
შეგილია უთხრა პირდაპირ რა მოგწონს რა არ მოგწონს რისი გამკეთებელი ხარ ას ვერ გააკეთებ და არ მოატყუებ რა ადამიანს თუ არ მოატყუებ ესე იგი შენ კაცი ხარ ხო თავარი არ მოატყუო და რა შემთხვევაში არ მოატყუებ თუ სიტყვას არ უღალატებ აბა ხოლმე უნდობლობის ისა სამყაროში ცხოვრობთ ხო ეგარი ყველაზე მიდიხარ და კიდე რაღაცის ჩვენი სულის ხო ეს ჩვენ თვითონ მივიედი ხო აი ბანკი წარმოიდგინოთ არის ადამიანი მომეცი 10000 ეუბნები რომ ავაშენებ კაირამეს შენ 9 მილიონი ჩამიდე და ისე მოგწევ რატო იმით რომ სანდო არ ახარ სანდო რო იყო კი ბატონო სიტყვას რო ფასი კონდეს და ბინაზე დიდი ფასი არ აქვს სიტყვას თქვა უნდა ეხლა რე ბინაც თუ ჩადე ესე გეშინია ბინა არ დაკარგო თორე სიტყვა არ წაგიხდეს კი არა ეთქვა ხო არ დაკარგო ის რაც მაგრამ აი ეგ ძალიან ახლა სერიოზულ სიღრმეებს შევეხეთ და მე მაგალითად მაგასთან დაკავშირებით ასეთ რამეს ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა გენეტიკურიც არის ეგ იმიტომ რომ გენეტიკას განსაკუთრებით მაგრამ გარემო არის ის ფონი სადაც ამ გენეტიკის დაუშვა შინაგან ქვეცნობიერს სა მეტნაკლებად არეგულირებს და აბალანსებს ხო? ეხლა ესეთი რამე ავიღოთ, აი მაგალითად უცხოეთის გამოცდილება, განსაკუთრებით საბაზრო ეკონომიკური ურთიერთობა, რომელიც ევოლუციურ დონეზე განვითარდა, ხო, იქ აი სპირჯები რომ არის, ხო? აა გარიგებები რომ ხდება, მილიონობით და ასე შემდეგ, ხო? იქ თუ ადამიანი დაუშვათ, გაურიგდა მეორე პარტნიორს და სიტყვა უთხრა, რომ აი მე ვიხდი ამ თანხას ხო, დამთავრებულია, უკვე ფაქტობრივად ხელშეკრულება გაფორმებულია. მოხდა ისე, რომ ორ წუთში ან ერთ წუთში მილიონები დაკარგა. ის ამას ასრულებს, კოტრდება და თავს ეკლავს. აი, რა არის ეს? ის ხო კავკასი, ისინი ხო კავკასიელები არ არიან, მაგრამ თვითონ საბაზრო ეკონომიკა ურთიერთობებმა და მისმა განვითარებამ გამოიწვია ის, რომ ფაქტობრივად არ მიგიღებს ის წრე, სადაც ფული კეთება ბიზნესმენების წრე, არ მიგიღებს თუ შენ სიტყვა გატეხე. შეიძლება სამართლებრივად შენ არაფერი არ გემოქრება, მაგრამ ის წერე შენ აღარასოდეს არ გაფაქტებს და აი ეკონომიკურმა ურთიერთობამ ჩამოაყალიბა იქ, რომ შენ უნდა იყოს სიტყვის შემსრულებელი, თუ ბიზნესმენი ხარ, პირველ რიგში ესე იგი შენი სიტყვა უნდა იყოს ფულზე მეტი. ახლა მე რა თუ პოლიტიკოსი ხარ? თუ პოლიტიკოსი ხარ პირიქით არ. რაც გინდა თქვი? ესე არიტყუები, პოლიტიკოსი არ ხარ. ესე იგი თუ მოიტყუე, ესე პოლიტიკოსი ხარ. ესე იგი სიმართლეს თუ ამო პოლიტიკოსი არ ახარ. არ მიგიღებენ არცა დემტეი მართალი კაცია ყველაფერს იტყვის და ჩვენ რადგან ესეთ კაცია ჯობია რომ მოიტყოს. არ უნდა იყოს ესე დავაცხრე. ხო სამწუხაროდ ეხლა ერთი მაგალითი არ შემიძლია არ გავიხსენო რომ მე რატომ მოყვევით რომ ჩვენ სამწუხაროდ ქართველები ერთმანეთს უნდობლობის სინდრომა ესე იგი ესე დაგვაჩა ჩანაკა რომ მილიონებით რო კონდეს პარტნიორს ვერ იპოვი შენ სამწუხაროდ რომ ენდო, იმიტომ რომ მილიონის მარტო ხო ვერ იმასიზა, ხო ახლა ბიზნესი ჯგუფური არის, ხო? ჯგუფური არის. სხვანაირ ბიზნესი არ არსებობს, ინდივიდუალური ბიზნესი არ არსებობს. მე საათე უნდა იყო ან თოხი უნდა დაიჭირო. ხო და ახლა ვიღაცას რომ მილიონი ჩაუგდო ხელში, კავშენ ისეთი ვიღაც ვიღაც მილიონს კი ყავს, მე ვიცი. მე პრინციპში ვედობი, მაგრამ მილიონი არ მაქვს. ჯერჯერობით. ხო, თუმცა ბევრმა იოცნა და პოლიტიკოსმა და გახდა მილიონერი. ხო, მაგრამ მე არ ვოცნებ მილიონერობაზე. აქედან გამომდინარე, თუ შენ უბრალოდ მილიონს ქვევით ფულს ფულად ართვლით. კი, თული ამ გაჭირებაში ხო იცი შენ 5 ლარი ფული, მაგრამ რა მინდა ვთქვა რომ ნდობის ფაქტორი სამწუხაროდ 90-იან წლებში დაიკარგა, იმიტომ რომ ყოველას ეგონა გამეგე რომ აი მე ვიშოვით, მაგას გამოართვა, გადააგდო, ზოგმა შეგნებით გადააგდო და აი ეს ჯაჭვური რეაქცია წამოდა და უნდობლობა სხვათა შორის სერიოზული ეკონომიკური და ფინანსური ზარალი მიაყენა ჩვენ საზოგადოებას და აი სწორედ სიტყვის კაცობიდან იწყება ბიზნესიც და საერთოდ აღმავლობას და ჩვენ მომგებიანი უნდა აი კაცობა ხო მომგებიანი უნდა გახდეს ის ტუსი ფილმი გახსოვს? კი კალობა იყო მომგებიანი ხო და აქ კიდო რაღაცა მსგავსი ხდება საერთოდ რა ესე იგი სიტყვის კაცობა და პატრონობა გახდა წამგებიანი და ესე იგი დაპირებები და რაღაცა გახდა მომგებიანი. თავდაპირად დადგა რა. აი ლობაჩევსკის გეომეტრიასავით არის. მაგრამ აი ძალიან მოგწონს, როცა მსგავს მაგალითს წავაწყდებით არა. ხოცრემლებამდეც კი ერთი მაგალითი იყო აჭარაში შარშან, მოხდა რომ დაიკარგა სახლი ერთ-ერთი ცნობილი პოეტის, სურაბ გორგილაძის, ჩადო მისმა შთამომავალმა და ბანკმა წაიღო. წაიღო ბანკმა და აფორმა სულერტია ბანკისთვის ცნობილი არა ცნობილი სულერტია. გაგედა იყიდა სპარსმა სახლი. აღმოჩნდა რომ ერთ-ერთ სოფელში, შენიერ სოფელში სპარსი ცხოვრობს რაღაცა 1 ჰექტარ ტერიტორიაზე. რა კარგია რა?
რადვილა შეიძლება ქვეყნის ადრე ხმალით მოდიოდნენ ზარბაზნები ტოპები და ახლა იმაში შევიდა ბანკის საიტზე სახლი იყიდება იყიდა და ვсё აა გამოჩნდა კაცი ერთი ბიზნესმენი ბათუმში გოჩა ირემაძე და ელაპარაკა იმ კაცს რომ დამიბრუნებო ეს ჩემია ჩვენ ბიზნესმენები ვართო და არ მოიგო მოგებაზე არ ვიგო იმ კაცმა უთხრა მიხვდა რაღაცა ამისი ისე გოჩას ნათქვამის სიტყვაც ისეთი იყო რომ იმის გულამდე მივიდა მიუხედავად ის პარსი იყო და ეს ქართველი ანუ კაცობა კი ბატონო კაცობა გიბრუნებო და გიბრუნებთო მაგრამ მოხდა ის რომ ის მიფრინავდა და გადაფორმება არ ესწრებოდა ისე მოხდა წარიმართა ახლა დეტალებში რო არ ჩავიდეთ რომ იმ სპარსმა მოაწერა ხელი ბინის გამოფარმებაზე და გაფრინდა იმან მიხვდა რომ გოჩა ირემაძე იყო სიტყვის პატრონი კაცი გოჩა ირემაძე გაიქცა ბანკში რომ სანამ მის იქ ჩაფრინდება მის ანგარიშზე იყოს რომ სიტყვარც დამიტყდესო ხო არ იგეთი მაგალითი და ბურძგლების მომცრე რომ შეძლო ის საერთოდ არ წასულიყო ვაშკაცობა უბრალოდ მაგრამ იმიტომ იმას იმათ არაფერი არ უღირს ამაზე მეტად კი მაგრამ ერთი რამ არის თავისთავად ეგ საკუთარი თავის პატივის ცემა არის იმიტომ რომ ღირსება სხვისთვის კი არ გინდა საკუთარი თავის გინდა აბსოლუტურად კეთავ შენ თუ აი ეხლა შენ გეამაყება რომ ქართველი ასე მოიქცა მაგრამ მას ხო უფრო მეტად ეამაყება რომ ის ასაკვირველია. და ამიტომ ვფიქრობ რომ საერთოდ პიროვნების ჩავიდოდა და თავის ანგარიშზე უკვე ნახავდა ისიც როგორი ფიქრობდა ნამდვილი გურჯი და ეგ სახელი აღვადგინო თუნდა. აღვადგინე, მაგრამ მოდი ასე შევთანხმდეთ, ჩვენ რა აღვადგინოთ? საბაზრო ეკონომიკურ ურთიერთობებს უნდა შეგვიწყოს ხელი და მონოპოლიზმი, მამაძაღლობა, პოლიტიკა არ უნდა იყოს ფულის შოვნის საშუალება, არ უნდა იყოს ესე იგი გარყვნილობა, პირდაპირი მნიშვნელობით ვამბობ, იმიტომ რომ როგორ შეიძლება შენ გადამგდები იყო და მილიონერი გახდეს. სხვა შორის ამას წინათ ვკითხულობდი, დასახელებულიყო 10 ყველაზე დიდი გადამგდები მსოფლიოში, აფირისტი რა, ქართულად თქო, მატყუა, თაღლითი, ხო? და წავიკითხე მათი ბიოგრაფიები და მილიონები შოუს ერთმა ეიფელის ის კოშკი გაყიდა ორჯერ და რაღაც აი სასწაულები გააკეთეს და ყველა ესე იგი ან შიმშილით მოკვდა ან ციხეში ესე იგი 10 ყველაზე დიდი სოფლიო მნიშვნელობის მილიარდერები გახდნენ მაგრამ საბოლოო ჯამში გაკოტრდნენ და უბედურები გახდნენ ესე მე რამედა ვთქვა რომ ტყუილით ნაშოვნი ფული და სიცრუით ნაშოვნი თაღლითობით ნაშოვნი ფული არ არსებობს ბუნებამ შეგარჩენო შენ თუ არ აუწევ შენ შულზე გადავა აი ესეთი კანონზომიერება არის ახლა გინ ღმერთი და არქვი მაგას გენდის და არქვი მაგრამ ხო შეიძლებაოდა 10 კაცი და ნუდიდესი სოფლიო მნიშვნელობის ხო ერთი მაინც ყოფილიყო ბედნიერი და შერჩენოდა არცერთ არ შერჩა რა ესე იგი ზოგმაც ციხეში გაატარა ხო საინტერესო 10 ცნობილი რა დასახელებული იყო მათი ბიოგრაფიები და მე და ქართულად ვთარგმნო მე რა ვთარგმნი მაგრამ პრინციპში აი ვინმე უთხრა რომ თარგმნოს გამეგე და გამოაქვეყნა დაიდოს ეს ყველა იმაში პოლიტიკოსის კაბინეტში მინდა გავაკრა რა არო ესე იგი აი 10 ამ ყველა დიდი თაღლითები და აი ეგ ყველა საბოლოო ჯამში გაკოტრდა და ამიტომ სიტყვის კაცობა ეს მომგებიანი არის მაგრამ პირობებიც უნდა შეუქმნათ ეხლა ემათაც ვერ გაამტყუნებ რა იმიტომ რომ თუ სიმართლე სიტყვი ის როგორ არის თეთრი ცხენის ადრა თეთრი კი არის საერთოდ ვირები გაწყვეტენ შენგონი ვირის აღარა შეკაზგული და ხავდესო ხო სიმართლე ე ქართული არ არის განდაზა კი სიმართლე ეს რატომ შეკაზგოთ ხერე ცხენი ხო ცხადია როცა შენ სიკეთეს აკეთებს საერთოდ საერთოდ სიკეთის გავკეთებს შენ სიკეთე იმიტომ ქვია მაგას რომ შენ უკუ ქმედება სიკეთით მიიღებას არ ელოდები პირიქით აი მაშინ ხარ მაღალი თორე შენ თუ რაღაცას გასცემ ეს უკვე ვაჭრობა ეს უკვე ანგარება რა სიკეთე სხვა სახელია ამიტომაც ცხენი უნდა ყავდეს მზად შენ თუ ცხენი არ აყავს ის სიკეთე არ არის ანგარებას აკეთებ ესე იგი სხვანაირი ახსნა აქ ამას ზოგიერთები ხსნიან კარგია ესე იგი თორე დამისვი სიკეთის გამკეთებელი ძლიერი უნდა იყოს იმდენად ძლიერი რომ იმას ცხენიც უნდა ყავდეს მე რა ხარიც უნდა ქონდეს ხარიც უნდა ქონდეს მაგრამ არ უნდა ხმარობდეს ბოროტ პირიქი სიკეთის დასაცავად რომ გაეცალოს და რა ბრძოლა დაუწყო შემი შემი შვილიშვილი შვილიშვილი თუ უთხარი უთხარი იმას ვერაბიკო უთხარი რომ ჩამოვა მომიბრუნდა ესე თვალებით და გამგმირა გამხორიტა და რო ვერ ჩავიდეო ბავშვი ტიროდა და ჩამოყვალ, ჩამოყვალ და ეს ხმას არ წერს. ამ ნახოთ და ეგეთი სიტყვები არის ის პატარაჯი. ხო?
ეგო გენეტიკა. ხო და შემომხედა და უთხარი რომ ჩამოვარ ბავშვი ტირის მეთქი და რო ვერ ჩავიდე. გესმით ქეცნობიერად, ესე იგი ხო გამიტყდა სიტყვა ჩამოვალ და რო ვერ ჩავიდეო? მე მაინც აი ხო ხედავ რა სწორი პოზიცია მიკავია. გენეტიკური და გენის უარსავლია. არსავლია მაგას, არ განათლება ხო მიღებული. ამიტომ მე ვფიქრობ რა ის შეიძლება. ეს ახსოვდეს ყველა სულ მახსოვს მე ეგა. რო ვერ ჩავიდე, რო ვერ გავაკეთო, რო ვერ შევასრულო, აი ეს უნდა გქონდეს სულ კაცო. და მაშინ გახდები სიტყვის პატრონი. ხო და ამავე დროს მომგებიანიც უნდა იყოს. დასაგვირველია. მომგებიანი საზოგადოება უნდა აფასებდეს იმ ადამიანებს, ვინც მართლაც პატეოსანი არის, ვინც სიტყვის პატრონი არის, ვისაც მართლაც საკა საერთოდ სამშობლოს სიყვარულიდან იწყება სიკეთე მე თუ მკითხა. თუ შენი სამშობლო არ რაც იცა სამშობლოს სიყვარული საკუთარ თავს უნდა ცენდე პატეოს. სამშობლო თუ გიყვარ ძლიერი ხარ, ძალა. საკუთარ თავს ცენ პატეოს, აბა როგორ შეიძლება სამშობლო არ გიყვარ და საკუთარ თავს ცენდე პატეოს. და ფულის ფეტიშიზმი რა არის? ფულს როზე პატეოსო სამშობლო აღარ გიყვარს. რატომ? იმიტომ შეიძლება სამშობლო ყველგან საცა ფული გადის და სად გადის ფული? ყველგან გადის. პაპუასებშიც კი, ხო? ყველაფერი შეგიძლია ფული თიყიდო გემი, თვითონაი კუნძული, მოქალაქეობა. მაგრამ არის ადგილი. ხალობა შეგიძლია იყიდო. ეს ოპერაციებს იკეთებენ. კი, კი, ყველაფერს მოგაცინდა, ყველაფერს. თავისუფლება. მაგრამ სამშობლოს ხო ვერ იყიდი ფულით. ამასთან საუბარი იყო და მიყვარს ხოლმე რა ამის გამეორება. ბიჭო მეთქი, შენ რო სამშობლო გაყიდო, უკეთესე რა უნდა იყიდო მეთქი და ფიქრდა. აი რა უნდა იყიდო მეთქი უკეთეს. მაგრამ სამშობლო ხო ეს ჩვენა ვართ. ზოგონია სამშობლო განყენებული, სამშობლო ჩვენი პატივისცემა, ჩვენი ღირსება არის. ჩვენ თუ მოვლით ამ ქვეყანას, ეგ ჩემი საკუთრება არის. ამიტომ აი როდესაც ადამიანი კარგავს და გძნობს სამშობლო მის საკუთრება არის და ვიღაცა ნაძირლები ეპატრონებიან და მევახშები და ასე შემდეგ, ხო აი მაშინ რა თქმა უნდა გული უცრუდება ადამიანებს და თუ სამშობლო აღარ უყოს, უკვე სამწუხაროდ აი სიტყვის პატრონობაც უჭირთ, იმიტომ რომ ეს ქვეყანა უკვე მისი აღარ არის და ჩვენი მიზანი არის ჩემი საზრით აი ჩვენი საზოგადოების რომ აი სამშობლო ისევ დაუბრუნოთ ჩვენს მოქალაქეებს, როგორ სამშობლოს დამფუძნებლებიც უნდა იყოს და მესაკუთრეებიც. და არა მარტო პასპორტის მფლობელები, მე ვარ მოქალაქე, სხვა ჯერ აზერბაიჯანელები. მართლა ჩვენ საქართველოს მათი სამშობლო და რატომ არის სამშობლო? ყველა მესაკუთრე არის, იმიტომ რომ უყვართ მიწა. თავისი სამშობლოს მიწა, ანუ ქართული მიწა უყვართ და მუშაობენ და კიდევ გამოაქვს თავისთავსაც ინახავენ და ამავე დროს თბილისსაც ამარაგებენ იგივე დვანისი და ასე შემდეგ. ამიტომ მიწის სიყვარული და საკუთრება თავისთავად სამშობლოს ხერხემალი არის. რა საკვირველია? რასაკვირველია? ბევრ რაღაცებზე ჩვენ შევთანხმდით პრინციპში, ესეთი პრინციპული წინააღმდეგობა არ იყო ჩვენ საუბრებში. არავითარი პრინციპული და ძალიან მიხარია თუ სწავლებას დავიწყებთ. არა 100% გადაწყვეტა. ჩემ სამშობლოში მცხოვრებ ყველა უნდა იცოდეს ჩემი ენა, რომ რატო უნდა იცოდეს? იცი, მე მინდა მას რაღაცა სიკეთე კარგი უთხრა. და მინდა რომ იმან გაიგოს. ქვეყნის მართვაში, ქვეყნის მართვაში რატო არ უნდა მიიღონ მონაწილეობა? ამლეთ დავანებო თავი. მე მინდა უთხრა მას ქართულად მიყვარხარ და იმან გაიგოს ეს. ხო, სხვა ენაზე უმატკმევინებ თვითფასო ჩემ ქვეყანაში მცხოვრებო სხვა ქვეყნის შვილებო. მათქმევინე ქართულად მიყვარხარ და თქვენ ეს გაიგეთ. ამისთვის გვინდათ ვარ ახლა. არა, ეგ ერთი და მეორე, ხლა ხედავთ რომ ჩვენ სახელმწიფო მართვასთან დაკავშირებით პრობლემები გქონს. სერიოზული პრობლემა ერთ-ერთი უმდრეს ქვეყანა, აი ნამდე მიუყვანეთ რომ ასეთი გაჭირება არის და უარესობისაკენ მიდივართ სამწუხაროდ, ხო? და ამ დროს მრავალ ეთნიკური და მრავალ ეროვანი მრავალფეროვანი დარჯობია შეკრებილები ყოფილი თავის ასაკში. ყველა ხო წარმოგიდგენია და თუ ენა არ იცის, ხო იმას ვერ შეუწყობ ხო სახელმწიფო ენა თუ არ იცის, აღარ როგორ გამოვიდეს? ხო, და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მაგრამ შეიძლება შეგნებითაც აკეთებენ ამას, ეგ არის შესაძლებელია. შეიძლება შეგნებითაც არასწავლიან. რომ ესე იგი არ მოხდნენ და ისევ ესე იგი ვიღაცა იმემა დაიკავონ მათი ადგილები. მაგი უფრო მეტად ჩანს ვიდრე სხვა რამ. ხო. ვინდრე უმეცრება, შეგნებით არის ეს. შეგნებით არის, იმიტომ რომ შეგნებით არის შეგნებით. ხო, და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მონაწილეობა უნდა მევაღებინოთ როგორც ქალბატონებს, ხო, ჩვენ გენდერულ თანასწორობაზე, ასევე ჩვენი ყველა ერის წარმომადგენელს სახელმწიფო მართვაში, იგი არჩევნებთან დაკავშირებით, ხო, ჩვენ არის ხო, მაგრამ რამოდენიმე იყო, ხო, ჩვენ აზერბაიჯანელი სომხიც იყო წარმომადგენლობაში პარლამენტში, ციხო პარლამენტის წევრი. კი, კი, იყო ჩემთან კოლეგები. ქართულენა იცოდნენ, მაშინ ქართულად გამოდიოდნენ, მაგრამ ძალიან ცოტა და მრავალფეროვნება არა გვაქვს ჩვენ, არჩევანი არა გვაქვს.
რამოდენიმე ადამიანმა იცის იმ დონეზე ენა, რომ მიიღო სახელმწიფო მართვაში და აი თვითონ დიდი ნაწილი ამ სამწუხაროდ მონაწილეობას ვერ იღებს. ბატონო ამლეთ, მე დღეს მივდივარ ბათუმში კიდე, რიქ არის საქველმოქმედო კონცერტი, დიდი მსოფლიო კინო კი არა, საოპერო მომღერლები ჩამოდიან, თამარ ივერი აწყობს ამას და მაქვს პატივი, რომ ვიყო მისი წამყვანი. ესეთი რეპეტიციისთვის მივდივარ ბათუმის ოპერის თეატრში. და კიდევ გეპატიჟებით წლის ბოლოს, ალბათ ან მომავალი წლის დასაწყისში, პირველ რიგში აზერბაიჯანელი მაყურებლები იქნებიან ფილმის პრემიერაზე. მე მინდა, რომ იმათმა იგრძნონ ის სიყვარული, რა მე მათთამი გამაჩნია. და იმ სწავლებაზე თუ იქნები, მე მზათავარ, რომ მასთან ყოველი დღე არ გეკნება. გადაწყვეტილი არ. ყოველ დღე არ გეკნება და თუ შეხვედრა იქნება, რამეს დავგეკბავთ, მე მზადავარ, რომ მასთან ერთად გაუმხილო ის სიყვარული, რაც მათ მიმართ გამაჩნია და ოდიდგან გააჩნია ქართველ ერს. ძალიან საინტერესო, ალბათ მომავალში უფლებას მოგცემთ, რომ ვაჩვენოთ კიდევაც, როცა ის იმდა ის კომერციული პროექტია, ჯერ ფული ამოიღეთ, რაც დაიხარჯა. კი ბატონო. და დაიხარჯება, ჯერ არც ისე რამდენი დაიხარჯება, თუმცა შენ ჯერჯერობით არაფერს არ გაძლევენ, მაგრამ იმედია, რომ სიტყვის კაცები არიან. არა, როგორ არის, კი, ხო, რასაკვირველია, რასაკვირველია. აშენ ესე იგი, ჰონორარს ოცა დამსრულდება, მე ვღებულობთ ხოლმე და ისე არაფერს არ მაკლებენ იქა. მე იქ ხუმრობ ხოლმე, რომ ვარ ფადიშაჰივით. არაფერი, არაფერი. აი, პატევისელა. აქ რო ჩამოვდივარ და ჩამოვდივარ გაჭირებაში. ძალიან დიდ პატევისელა. კი, ძალიან ყურადღებიანი. პატევში ვარ იქ. მე მინდა მადლობა გითხრა მობზანებისად, მინდა წარმატებები გისურვო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო როლი არის, სხვა შორის ამაზე იქნება ალბათ მსჯელობა, არა მარტო ფილმის ხარისხზე და მის თანახაობრივ საკითხებზე, არამედ შინაარსზე არის ძალიან საინტერესო, ძალიან ღრმა და ალბათ უფალმაინება, რომ ასეთ ურთულეს იმაში მეგეღო მონაწილეობა და ასევე სხვა საკითხებშიც ახლა საღამო გაქვს და მინდა რომ წარმატებული იყო და შენ ხარ წარმატებული. მე ათენში მივდივარ ფათაშორის ხულოს თეატრთან ერთად, ამის პატივიც მაქვს, რომ იქიდან გავაკეთეთ მოწვევა ათენის კულტურისა და განათლების ცენტრი, რომლის ხელმძღვანელი გახლავთ ავთანდილ მიხაბერიძე, მეგობრობთ მასთან, იქ ძალიან საინტერესო რამ ხდება. 200,000-მდე ქართველი მარტო ათენში ცხოვრობს. ოღონდ საინტერესო. ხო. აი იქ მიგვაქვს სპექტაკლი სექტემბრის დასაწყისში. და მოკლედ ესეთი გეგმებია, მოუსვენარი ვარ. ძალიან კარგი და იმედია, როდესაც ჩამოხვალ ხოლმე, მე მინდა რომ ჩვენ ტელევიზიაში უბრალოდ რაღაც აი ამ საკითხებზე ვისაუბროთ ხოლმე. ხო და ეს პატარა კამერა რო გაქვთ. შეიძლება მათხოვოთ ათენი და ჩამოვიდან გადაცემას და ფილმს და თელს. აა რა შეთქო. თან საქმე ტელევიზიაში, თან საქმე ავლეთ კამერა მათხოვა კიო მითხრა და სწორედ ამ თემაზე ვაპარაკეთ. აი ჩემს ახლეთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა ამლად იმისათვის, რომ ასეთი გული გამაშლევინე და მე ეს ხანდახან სიხარულიც გინდა გაუზიაროთ, როგორც წუხილი, ხო? სიხარულსაც გაზიარება ჭირდება ვიღაცას, მეგობარს უნდა გაუზიაროთ, თუ ახლობელს გაუზიარო უნდა ეს სიხარული და თუ ამას სიხარულით აიტაცებს, ხო კაი მისთვისაც. კეთახული. და თუ შურით და ალბათ ეს მისი პრობლემაა. მისი პრობლემა იქნება ცოდვა. ну შევხედავთ ჩვენ ერთმანეთის სიკეთებს შურით ერთმანეთს სიკეთები მოგებიანი არის სულისთვის მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ საზოგადოება თვითონ აფასებდეს ადამიანს ვინც არის სიტყვის პატრონი და ვისაც მართლაც სამშობლო უყვარდა თუ ჩვენ ამის ნიჭი არ აქვს განმოცხოთ ვინ არის ვინ მაშინ ყველაფრის ღირსები ვართ მაგრამ მე მგონი ქართველი და ქართული კულტურა იმსახურებს რომ ბევრად უკეთეს პირობებში ვიყოთ ვიდრე ვართ ესე იგი ბატონ ჰამლეთ მე ახლა მივდივარ ათენში როგორც ახალი საქართველოს კორესპონდენტიც. კი ბატონო. შევთანხმდით და ჩამოგიტან მასალა. კი ბატონო. აგერ დავამონტაჟოთ მოგო შენ უნდა იყო? კი ბატონო, მე ვიქნები წავყვან. და მე შეიძლება იქიდან რომ ჩამოვალ აზერბაიჯანშიც იქიდანაც მოგაწოდოთ რაღაცა. კი ბატონო, დედისი ამოიღე. ინფორმაცია. თუმცა ჩვენ უკვე მაგ მიმართულებით ვიმუშავებთ ენასთან დაკავშირებით, თუ ქართული ენა ვასწავლოთ. ხელი შეუწყო. შესაბამისად, როცა ასწავლი, შენ სწავლობ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩვენ ვისწავლით. რა თქმა უნდა, გეთახოვებთ. მითუმეტეს ჩვენ ერთმანეთის ერა უნდა ვიცოდეთ. აზერბაიჯანი ერთ-ერთი მსხვილი ინვესტორი არის საქართველოში და ხელი უნდა შეუწყოთ ყველანაირად. ჩვენ ამას შეფარვით ავლოთ თქვენ გასწავლითო, სინამდვილეში ჩვენ გვინდა რომ ვისწავლოთ ისე. კი
ვისწავლე, ასწავლე, შენ სწავლობ, ცხადია. ხეთა ხო. და მაგის გარდა ჩვენი არის გაძლიერება, მრავალფეროვნობით არის ძლიერი. რასაკვირველი, რასაკვირველი. Ну, მალობა გადავხადოთ. ვინც გაურებელს მოთმინებისთვის. Ну, მალო შეხვედრამდე ალბათ. Спасибо.